შოკოლადი. ყველაზე გემრიელი. ყველაზე საყვარელი. ყველაზე მადის აღმძრელი დესერტი. ადამიანმა შოკოლადის მომზადება ძალიან ადრე დაიწყო. მცენარე, რომლისგანაც საოცარი ტკბილეული მზადდება, კაკაოს ხეა. თავდაპირველი შოკოლადი ცხარეც სითხე იყო, რომელსაც ძველი ინდიელები კაკაოს მარცვლებით, ციტაკა ჩილით და სხვადასხვა სანელებლით ამზადებდნენ. პირველი ნაყოფი კაკაოს ხეზე 5 წლის შემდეგ ჩნდება. კაკაოს ნაყოფი 30-50 წელი მარცვლისგან შედგება, რომლებსაც უშისებური ფორმა აქვთ. მაიესტომში კაკაოს ღმერთის ჟეროთად და შოკოლადს რიტუალების ჩატარებისას, როგორც ღვთიურ სასმელს მიირთმევდნენ. აცტეკები კაკაოს მარცვლებს როგორც ფულს ისე იყენებდნენ. ასმარცვლად მონის ხიდვა შეიძლებოდა. ინკვიზიციის დროს კათოლიკური ეკლესია შოკოლადის ჭამას ისეთივე ცოდვად მიიჩნევდა, როგორცაც ერეტიკოსობას, ღმერთის უარყოფას, მკითხაობას და ჯადოქრობას. სიყვარული. ეს არის სურვილი გასზე სიცოცხლე. მაგრამ არა შოკოლადის უკანასკნელი ნატეხი. ევროპაში კაკაო ესპანელებმა ჩამოიტანეს. ღმერთების სასმელი ჯერ ჰოლანდიაში გავრცელდა, შემდეგ გერმანიაში, ბელგიასა და საფრანგეთში, ბოლოს კი შვეიცარიაში. მე-17 საუკუნეში შოკოლადის პირველი კაფე გაიხსნა. თუმცა შოკოლადი ძალიან ძვირი ღირდა და მხოლოდ მდიდრები მიირთმევდნენ. მე-19 საუკუნეში შოკოლადმა მყარი ფორმა მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ კაკაოს სამშობლო ცენტრალური და სამხრეთ ამერიკაა, სადაც მას 4000 წლის წინ იყენებდნენ, დღესდღეობით მსოფლიოში მოყვანილი კაკაოს 70% აფრიკაში მოდის. ბავშვობის ტკბილი მოგონება, სასიამოვნო საჩუქარი. საუკუნეში შოკოლადის ფართო წარმოება დაიწყო და ის ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდა. დღესდღეობით შოკოლადის წარმოება ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი დარგია კვების მრეწველობაში. სოფლიოში ყოველწლიურად 600,000 ტონა შოკოლადი იჭმევა, რომლის უმეტესობას ქალბატონები მიირთმევენ. ჭეშმარიტ და ძლიერი მაშინ ხარ, როდესაც მთლიანი შოკოლადის ფილას ამტრევ და მხოლოდ ერთ ნატეხს მიირთმევ. კვლევებით დადასტურდა, რომ შოკოლადი ბედნიერების ჰორმონების, ენდორფინების გამოყოფას უწყობს ხელს.
ასე რომ მიირთვით შოკოლადი და იგრძენით ბედნიერება.